დავიწყოთ. ძალიან საინტერესო ურთიერთობაა აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და კუდავაძე პატარკაცის შვილის ფონდს შორის. ჩვენი სტუდენტები პედაგოგიური ფაკულტეტიდან სტიპენდიანტები არიან ამ ფონდის. ძალიან სასიამოვნოა ეს ჩვენთვის თითოეული სტუდენტთვის, სტიმულია მათთვის და სტიმულია იმისა, რომ ცოდნა ყოველთვის ფასდება. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს სტუდენტები აი ამ ფონდის სტიპენდიასთან ერთად სახელმწიფო სტიპენდიასაც ღებულობენ. საერთოდ ჯამში ეს ორივე სტიპენდიის ჯამი 500 ლარია და მე მგონი ნამდვილად არ არის ეს მცირე თანხა, როდესაც შენი შრომაში, რასაც შენი ცოდნის მიღება ჰქვია, პლუს ესეთი მხარდაჭერა გაქვს. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა კუდავაძე პატარკაციშვილის ფონდს. ჩვენ სხვა მხრივათაც ბევრს ვთანამშრომლობთ ერთმანეთთან და ეს მისასალმებელია ჩვენთვის და ძალიან სასიამოვნოა პირველ რიგში. ეს არის ჩვენი სტუდენტების მომავლის შექმნის, უკეთესი მომავლისათვის და მე ძალიან მიხარია, რომ ისეთი წარმატებული სტუდენტები ყავს ჩვენ უნივერსიტეტს და თითოეული მათგანი უკვე მესამე წელი ეს სტიპენდია ჩვენთან ფუნქციონირებს, არის მოწადინებული იმისთვის, რომ ისწავლოს, რომ მათი შრომა დაფასდეს. შრომა ამ შემთხვევაში ყველაზე რთული რაც არის სწავლა და ვინც ამ ფონდის სტიპენდიებით სარგებლობდა, ის მათი უმრავლესობა უკვე დასაქმებულიც არის, კურსდამთავრებულებს ვგულისხმობ და აქედან გამომდინარე ეს არის უკვე ამ თაობის, რომლებიც ახლა მიიღებენ აი ამ სტიპენდიას და მომავალისაც კიდე, ის სტიმული იმისა, რომ სახელმწიფო ყოველთვის დგას გვერდით აი ესეთი სტუდენტების და ისეთი კერძო ფონდი, როგორც კუდავაძე პატარკაციშვილის არის და კიდე ერთხელ მადლობას მეუბნები ჩვენ უნივერსიტეტთან ურთიერთთანამშრომლობისათვის.